Madneuli საბადო თბილისიდან 80 კილომეტრში მდებარეობს. აქ ხდება სპილენძისა და ოქრო ვერცხლის შემცველი კვარციტების მოპოვება. Ამიტომ ინვესტორებისა და ხელისუფლებისათვის ის ყოველთვის მიმზიდველი იყო. Ვარდების რევოლუციამდე საწარმოს 97% სახელმწიფო საკუთრებაში იყო. 2005 წელს მისი პრივატიზება მოხდა. Ექსპერტები, რომლებმაც დეტალურად შეისწავლეს პრივატიზაციის პროცესი, ამბობენ, რომ ის დარღვევებით წარიმართა. Საბოლოო ჯამში ეკონომიკის სამინისტრომ უპირატესობა რუსული პრომიშლენი ინვესტორის შვილობილ კომპანიას Stanton Equities Corporations მიანიჭა. Გამარჯვებულ კომპანიას სხვადასხვა ვალდებულებების პარალელურად გარემოს დაცვითი საკითხების შესრულება დაეკისრა. Საკონკურსო პირობების მიხედვით კომპანიას გარემოს დაცვის სამინისტროში გარემოს უსაფრთხოების პროგრამა უნდა წარედგინა. Კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის, იგივე სენის წარმომადგენელმა აგვიხსნა. Რომ ამ დოკუმენტში მითითებულია ყველა ის პრობლემა, რაც იწვევდა გარემოზე მავნეზე მოქმედებას მადნეულის მხრიდან. Ციტატას დავიკითხავ, წყლის რესურსების დაბინძურება ხდება ძირითადად სხვადასხვა ნაგებობებიდან. Კარიერი, მილსადენები, კუცაცავი, სანაყაროები და ასე შემდეგ. Ჩვენმა ორგანიზაციამ გააგზავნა წერილი, სადაც კონკრეტულად ითხოვდა პასუხს, როგორ იყო მოგვარებული ეს პრობლემები, რომელ შესახებას თვითონ მადნეული წერდა. Სამწუხაროდ პასუხი დღემდე არ მიგვიღია, რაც გვაფიქრებინებს, რომ ჯერ კიდევ ყველაფერი წესრიგში არ არის. ვითარებაში უკეთ გასარკვევად ბოლნისში ჩავედით. გაირკვა, რომ ადგილობრივ მემენახებს დაბინძურებული მდინარე განსაკუთრებულ პრობლემებს უქმნის. 12 წელიწადია, რაც ეს ვენახი მაქვს წყალი, რა ვიცი, ზომოდან დაბინძურებული არის. Და ჩვენ რომ მაგალითად რაც მოსავალიც არ უნდა ავიღოთ, ბაზარში რომ მიგვაქვს, გვეკითხებიან ხოლმე ზომოდან, საიდან არის ეს მოსავალი. Რო ვიძახეთ ხოლმე, ბოლნისიდან არის, ახლოს არ გვეკარებიან. იმიტომ რომ იციან, რომ ეს დაბინძურებული წყლიდან არის მოყვანილი. მდინარე მაშავერას ეკოლოგიური სისუფთავე გადაგვეცა ბონისელებს, ბონისის მევენახეებს და მიწით მოსარგებლებს პირდაპირ სოციალურ პრობლემად. ამ წყლის მდგომარეობა ხა ისე აი ფერდედაც ეთყობა, რომ ეს არის დაბინძურებული. რაღაცა ნარევი არ აქვს. რომ ავიდეთ ახლა ჩვენ სათავეში, დავინახავთ, რომ იქ კვლავ შედის, ესე იგი, ის დაბინძურებული გაუწევდავი წყალი. იმ პრობლემის გამოსწორების პირობა, რომელზეც მევენახე დღეს საუბრობს, მადნეულმა ჯერ კიდევ 4 წლის წინ დადო. 2006 წელს პრივატიზაციის შედეგად გამარჯვებულმა Stanton Equities Corporation-მა გარემოს დაცვის სამინისტროში ეკოლოგიური პროგრამა წარადგინა. დოკუმენტში მითითებულია: გათვალისწინებულია სადრენაჟო წყლების შემგროვებლიდან კუცაცავში დაბრუნება. სინამდვილეში კი ეს წყლები 3 მილის მეშვეობით ჩაედინება ფერდობზე და შემდეგ მდინარე კაზრეთულაში. შეგახსენებთ, პროგრამა იმიტომ მოამზადა მადნეულმა, რომ გარემოს დაბინძურების კერები დაეფიქსირებინა, შემდეგ კი აღმოეფხვრა. 4 წლის შემდეგ ვითარება უცვლელია. ჩვენ მივაგენით დოკუმენტში ნახსენებ მილებს, რომლებითაც ტონობით დაბინძურებული წყალი დღესაც ჩაედინება მდინარეში. მადნეულმა პირობა არ შეასრულა. ჩვენ მადნეულის ყოფილ დირექტორს კობა ნაყოფიას დავუკავშირდით. ის საწარმოს 2004-2008 წლებში მართავდა. 2008 წელს კობანაყოფიამ მადნეულიდან პარლამენტში გადაინაცვლა. ის საარჩევნო ბლოკით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამარჯვებული საქართველოსათვის პარლამენტის წევრი და ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატი გახდა. მადნეულის მიერ გარემოს დაბინძურების პრობლემის გამოსწორება ნაყოფიას პირდაპირი ვალდებულება იყო. მასთან სატელევიზიო ინტერვიუს ჩაწერა ვერ მოხერხდა. მადნეულის ყოფილ დირექტორს ტელეფონით დავუკავშირდით. თქვენი დირექტორობის პერიოდში მადნეულმა მაგალითად განახორციელა თუ არა ის გარემოს დაცვითი ვალდებულებები, რაც თავის თავზე აიღო? ეკოლოგიაზე? კი, აი ბევრჯერ პრეს კონფერენციას ჩაგვიტარებია და ყველანაირი ვალდებულებები შესრულებული იყო და ყველაფერი გაკეთებული იყო. ყველანაირი ვალდებულებები, რაც ჩვენგან იყო აღებული, ყველა ვალდებულება შესრულებულია. ქვემო ქართლის საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გია დემურიშვილი მადნეულის მიერ გარემოს დაბინძურების საკითხებს კარგად იცნობს. აი ეს არის უკვე აქედან იწყება კუცაცავი, ეს თანდათან ასე იარუსებად ადის ზემოთ და იქ იმის უკან არის ტბა, ესე ვთქვა, სადაც ჩადის ეს ნარჩენები, საწარმო ნარჩენები, იქ ილექება და მერე იქიდან წამოსული წყალი მიდის ფაბრიკაში ხელმეორე გამოყენებისათვის. აქ ხედავთ ახლა, რომ აი ეს ჟონავს ამ კუცაცავიდან, სხვადასხვა ადგილებიდან წყალი და მამისთვის არის გაკეთებული აი ეს სალექარი, რომ დაგროვდეს ეს ყველაფერი. აა სამწუხაროდ აქედან მერე აგერ რამდენიმე მილიარდი და ამ მილებით ჩაედინება ამ ხევში და ჩადის ეს კაზრეთულაში.
ეს სალიქარია საიდანაც მძიმე მეტალების შემცველი წყალი უკან საწარმოში უნდა იტუბებოდეს. სალიქართან მომუშავე ამძრავას სწორედ ეს ფუნქცია აქვს, თუმცა საკმარისი წყლის გადატუბა ვერ ხდება. მადნეული კუცაცავიდან წყლის ჟონვას არ აღიარებს, თუმცა მისი ხელმძღვანელობა სატელევიზიო ინტერვიუზე არ დაგვთანხმდა. საწარმო მოგწერა. კუცაცავის ქვედანიშნულზე მოწყობილია ნაჟური წყლების შემკრები და სატომბი სადგური, რომლის მეშვეობითაც ნაჟური წყალი გადაიქაჩება კუცაცავის ტბაში, საიდანაც ბრუნდება ტექნოლოგიურ ციკლში. მაგას ვერ ნახავდით უბრალოდ, იმიტომ რომ ეგეთი არ არის იქა. ეხლა თქვენ რასაც მე მეუბნებით, ხო, ნუ ეხლა თქვენ თქვენი თვალით ნახეთ, რომ მილიდან წყალი ჩადის კაზრეთულაში. სინამდვილეში კი მილებიდან გამოსულ ძიმელი თონებით გაჯერებულ წყალს ფერდობზე კალაპოტი აქვს გაკეთებული და დაახლოებით 200 მეტრის ქვემოთ მდინარე კაზრეთულაში ჩაედინება. ეს არის ახლა მდინარე კაზრეთულა. ეს არის ხევი, რომელიც ჩამოდის კუცაცავიდან. იმ კუცაცავიდან ძალიან ბევრ ადგილას წყალი ჟონავს. ეს არის მაღალი კონცენტრაციის მჟავა ფაქტიურად და აი ხედავთ თქვენ, კაფი მოდის და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ფერი მოდის. ეტყობა გამომდინარე იქიდან, რა ტექნოლოგიური პროცესები მიმდინარეობს. ნურკინა და სპილენძია ზე. მდინარე კაზრეთულა დაბინძურების შემდეგ დაახლოებით 300 მეტრში მდინარე მაშავერას უერთდება. ეს არის შესართავი, ეს არის მდინარე კაზრეთულა და ეს არის ადგილი, სადაც კაზრეთულა უერთდება აი მდინარე მაშავერას და თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობა არის. ეს გრძელდება უკვე მრავალი წელიწადია. Ну, მოსახლეობა ჩივის რომ შეუძლებელია მორწყვაც, საერთოდ თევზიც გაწყდა ისევ მდინარეში. ამის გარდა ხან ყავისფერი მოდის, ხან წვანე მოდის, ხან ყვითელი მოდის. ეს კაფი სილისგან არ უნდა იყოს, ხო? სილას კაფი არ მოყვება. აი ეს ზეთები და რაღაცები სილას არ მოყვება. არის შემთხვევები, რომ მდინარე პერიოდულად სუფთა მოდის და მასში თევზი ჩნდება. ასეთი შემთხვევები ადგილობრივ მოსახლეობას კარგად ახსოვს. თევზი ახლა შარშან მოიხსენებათ, როგორც იცით, როგორც გაიხარეს ბავშვებს თევზიც გაჩნდა მდინარეში, ჭუმპალობდნენ კიდევაც თვითონ მდინარეში ბანაობდნენ. ესე იგი რაღაც საზეიმო განწყობილება იყო, რომ მოდიოდა მდინარე, რაც ზედა სათავედან მოდის, ზუსტად იმ ფერი, ის ფერი ჰქონდა მდინარეს, მოლურჯო ფერი, წყლის ფერი, ხომ იცით არა? აი ზუსტად ის ფერი ჰქონდა, რაც წყალში. მე ვენახე და სიხარულს საზღვარი არ აქვს კებიცებით. მე ვენახე და სიხარულს. გაოცებული ძალიან ბევრი აზერბაიჯანელი რო შეხვდებოდა ხელს გვართმევდა. მადლობა, რა გააკეთეთ ესეთი? რადგან ხელი ქონდა ჩაქნეული. წესგაზაფხულზე კი მდინარე უეცრად დაბინძურდა. გარემოს დაცვით ორგანიზაციებს მიაჩნიათ, რომ ასეთი უეცარი დაბინძურებები მადნეულის მხრიდან ზალპური ჩაშვებითაა გამოწვეული. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ საწარმო წვიმიანი ამინდებით სარგებლობს და დიდი რაოდენობით წყალს მაშინ უშვებს. შედეგად შეუძლია ყველაფერი უამინდობას დააბრალოს. რამდენჯერმე, არ ვიცი, ამას ზალპური ჩაშვებები გამოიყო თუ უფრო ბევრი რაღაც ნაკადი წამოვიდა თუ რაღაცა. მდინარეში აი თავიდან თუ კი რაიმე თევზი იყო უცბად გაწყდა ეს თევზი. ადგილობრივი გამგეობა ის სახელმწიფო უწყებაა, რომლის ვალდებულებაც რეგიონში არსებული პრობლემების მოგვარებაა. ნოდარ საბიაშვილი 4 წელია, რაც ბოლნისის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზეა. შესაბამისად, მაშავერას დაბინძურების საკითხი მისთვის ცნობილი უნდა ყოფილიყო. სარწყავი წყლის შემოწმება არ ხდება, იმიტომ რომ მაგას სპეციალურად სხვანაირი შემოწმება უნდა და ჩვენ არ გვაქვს მაგის ლაბორატორია შევამოწმოთ. ეს იოლი არ არის, ეგ არის ძვირადღირებული სიამოვნება. დავალდებულება თუ გაქვთ? Ну, ალბათ არც ვალდებულება, რა ვიცი, როგორ უნდა შევამოწმო მე მუნიციპალიტეტმა სარწყავი წყლის. ანუ როდესაც თქვენი რეგიონის მოსახლეობა ჩივის, რომ წყლის გამო თქვათ მოსავალი უფუჭდება და ასე შემდეგ. მათ ვის უნდა მიმართონ ამ პრობლემის მოსაგვარებლად? წყლის გამო მოსავალი უფუჭდებათ ყოფილა ეს შემთხვევები, იმიტომ რომ წყლის ზოგადად წყლის დეფიციტია სარწყავი წყლის ჩვენს რაიონში. არა, უწყლოდ არ გულისხმობა, აი მაშავერას გამო როდესაც ექმნება ზუსტად პრობლემები, მათვის უნდა მიმართონ ამ პრობლემის მოსაგვარებლად. Ну, ალბათ მოსახლეობა უნდა მიმართოს მუნიციპალიტეტსაბა, აბა ვის უნდა მიმართოს? გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ყვარდა რიკოს.
წყალი რომ მართლაც დაბინძურებული იყო ამას მაისში და ივნისში მდინარე კაზრეთულასა და მაშავერაზე გაკეთებული წყლის სიჯები ადასტურებს. ისინი გარემოს ეროვნულმა სააგენტომ აიღო. მაშავერას შემოწმება ორ ადგილას მოხდა. კაზრეთულასთან შეერთებამდე 100 მეტრის ზევით და კაზრეთულასთან შეერთების შემდეგ. ეს არის 13 მაისის, 8 ივნისის და 21 ივნისის მონაცემებით. სამივე შემთხვევაში მდინარე მაშავერა მდინარე კაზრეთულას შესართავს ზევით არის აბსოლუტურად სუფთა და მძიმე მეტალების კონცენტრაცია მდინარეში ნორმის ფარგლებშია. რაც შეეხება ქვედა ნიშნულს, აქ უკვე გვაქვს ზღვრულად დასაშვები ნორმების გადაჭარბება. მდინარე მაშავერაზე წელსაღებული სინჯების შესახებ ორი დოკუმენტი არსებობს. ერთი დოკუმენტი გარემოს ეროვნულ სააგენტოს ეკუთვნის, მეორე კი სააქციო საზოგადოება მადნეულს. ორივე დოკუმენტი გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში ინახება. და მიუხედავად იმისა, რომ მათში გაწერილი სინჯები ერთსა და იმავე დღეს და ადგილას არის აღებული, მონაცემები ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავდება. მაგალითად, მადნეულის შედეგების მიხედვით 8 ივნისს მაშავერაში მძიმე მეტალების შემცველობა შემდეგნაირია: რკინა 0.30 მიასები, სპილენძი 1, თუთია 1. მადნეულის ეს მონაცემები ზუსტად ემთხვევა ზღვრულად დასაშვებ ნორმებს. გარემოს ეროვნული სააგენტოს 8 ივნისის მონაცემებით კი, რომლებიც ნეტგაზეთის ჟურნალისტმა მოიპოვა, იმავე ადგილას აღებული სინჯების შედეგები რადიკალურად განსხვავებულია და ბევრად აჭარბებს ნორმას. რკინა 9.76 მიასები, სპილენძი 14.71 მიასები, თუთია 5.864 მიათასები. საგანგაშოა, რომ გარემოს დაცვის სამინისტროში ინახება ეს დოკუმენტები და ან არ ხდება ამ დოკუმენტების ანალიზი და რეაგირება, ან უბრალოდ რა ვიცი, ანუ რასთანა გვაქვს, არ ვიცი, შესაძლებელი არის ხდებოდეს, რომ მადნეული თქვათ მალავს რეალურ ინფორმაციას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან, ეს არ გვაქვს საქმე თქვათ ტექნიკურ ზუსტობასთან, იმდენად განსხვავდება ეს შედეგები, რომ როგორც ვთქვი 10 ჯერ და 20 ჯერ და 30 ჯერ, რომ ეს უფრო გავს იმას, რომ ხდება დამალ, ნუ ყოველ შემთხვევაში სანდოობაში, ამ თვით მონიტორინგის რეზულტატების სანდოობაში ეჭვუნა შევიპაროთ. მაშავერაზე ბანაობა ძალიან არ შეიძლება, დაბინძურებული. მდინარეზე არ უშიფორს. რა ვიცი, არ დადიან ბავშვები საბანაოდ, ეხლა აი რა გინდათ, რომ მდინარე დაბინძურებულია, იმიტომ არ დადიან, შეიძლება დაბინძურებულიც არის, რა ვიცი. ის რაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ თითქოს და არ იცოდა, გარემოს დაცვის სამინისტროს ნამდვილად უნდა სწოდნოდა. გარემოს დაცვის სამინისტროსგან ინტერვიუს ორი თვის განმავლობაში ვითხოვდით. პრესამსახურს დაახლოებით 20 ჯერ დავურეკეთ. ალო. გამარჯობა, გარემოს დაცვის სამინისტროს პრესამსახურია. ინტერვიუ შეთანხმებას ვითხოვ, უკვე ორი თვეა და თქვენი ნომერი ჩამაწერინეთ, გავარკვევ და დაგირეკავ. გარემოს დაცვის სამინისტროს დაპირებად დარჩა და ინტერვიუ ამ უცხებიდან არ მიგვიღია. იქიდან გამომდინარე, რომ ბოლნისის მოსახლეობა მდინარეს სარწყავად იყენებს, საფრთხე ადამიანის ჯანმრთელობას შეიძლება შეექმნას. მძიმე მეტალების მავნეზე მოქმედებაზე მანანე გრძელიშვილი, სანიტარიისა და ჰიგიენის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი გვესაუბრა. როდესაც ხდება დაბინძურება ამ მეტალებით ზედაპირული წყლების და ასეთი წყალი გამოიყენება სარწყავად, ამ მეტალებს გააჩნიათ მიგრაციის, ანუ გადაადგილების დიდი უნარი. მათ აქვთ უნარი, რომ სხვადასხვა ნივთიერებებთან წარმოქმნან კომპლექსური ნაერთები. მათ აქვთ უნარი იმის, რომ ნიადაგის მოწყვის შემთხვევაში გადავიდნენ და დაგროვდნენ სცენარებში. ასეთი საკვების ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევაში შესაძლებელია გამოიწვიოს მთელი რიგი პათოლოგიური ცვლილებები ადამიანის ორგანიზმში. საკმაოდ გავრცელებული აზრი არის ბონში, რომ მადნეულის საქმიანობა ბევრ, ასე ვთქვათ, სიკეთეებთან ერთად ბევრ პრობლემებს და ბევრ უბედურებას უქმნის ადგილობრივ მოსახლეობას, ასე ვთქვათ, და საკმაოდ გავრცელებულია და ავადებები მომატებულია. ტოქსიკოლოგებს უჭირთ იმის მტკიცება, რომ ეკოლოგიური დაბინძურება სიმსივნეების გავრცელებას აქტიურად უწყობს ხელს, რადგან ამის დასამტკიცებელი სათანადო კვლევები არ არსებობს. ისე მე რომ ვკითხოთ, როგორც სპეციალისტი, გამორიცხულია, რომ რაიმე პათოლოგიას არ უწყობდეს ხელს.
იცით, მე კიდე ვიმეორებ, მე რომ კონდეს სათანადო ლაბორატორიული კვლევები, მაშინ დაბეჯითებით ვიტყოდი. ეხლა შემიძლია გამოთქვა ვარაუდი, რომ არ შეიძლება არ უწყობდეს ხელს. და თუ საქართველოს სტატისტიკას ავიღებ, დაავადებათა სტატისტიკას, ზოგადი მაჩვენებლებით, ნუ ძალიან ისეთი საგანგაშოა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 2000 წლიდან 2009 წლამდე სიმსივნეების რაოდენობა საქართველოში 2.5-ჯერ გაიზარდა. ბოლნიშიკი თითქმის 4-ჯერ. მაგალითად, 2000 წელს ბოლნიში აღრიცხვაზე მყოფ ავთვისებიანი სიმსივნით დაავადებულ ადამიანთა რაოდენობა 158 იყო. 2009 წელს კი 530-ს მიაღწია. საერთოდ ცნობილია დღეს, აი საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციის WHO-ს მონაცემებით, ეკოლოგიურ ფაქტორზე მოდის დაავადებათა 20-25%. აი ხო წარმოვიდგინოთ ამ რეგიონში არსებული დაავადებები, რაც არის ხო, 20-25% მოდის ეკოლოგიურ მომენტზე. და ეკოლოგიური მომენტიდან ყველაზე საშიში, ახლა იქ რადიაცია ნამდვილად არ არის, ყველაზე საშიში არის ქიმიური ფაქტორი. 2007 წელს ქართულმა და გერმანელმა მეცნიერებმა კვლევა ჩაატარეს. მდინარე მაშავერას ხეობაში ნიადაგებისა და სასოფლო სამეურნეო ნათესების დაბინძურება ძიმელითონებით. დოკუმენტის მიხედვით, სპილენძის რაოდენობა ნიადაგში 59-ჯერ აღემატება გერმანიაში მოქმედ ზღურლად დასაშვებ ნორმას. თუთიისა 18-ჯერ, ხოლო კადმიუმის კონცენტრაცია 12-ჯერ აღემატება ნორმას. გარკვეული კვლევები არის ჩატარებული იმის შესახებ, რომ კადმიუმის ჭარბი რაოდენობა, რომელიც თქვათ არის ზედაპირულ წყლებში და ხდება შემდგომში საკვებში და მისი მოხმარება ადამიანის ორგანიზმის მიერ, იწვევს სიმსივნურ პროცესების განვითარებას. ბოლნისის წინამთავრობა დღევანდელისგან განსხვავებით პრობლემის არსებობას ადასტურებდა და გარკვეულ წლად მის მოგვარებას ცდილობდა. ბოლნისის საკრებულოს წინა თავმჯდომარე 2005 წელს საკუთარ წერილში აღიარებდა: სტიქია შეუმჩნევლად გვიახლოვდება მადნეულისა და კვარციტისგან, რომელიც ჯანმრთელობის აშკარა საშიშროებას უქმნის ბოლნისისა და ქვემო ქართლის მოსახლეობას. მოსალოდნელი საფრთხე ძალიან სერიოზულია, რადგან თუ მოსახლეობის მოწამვლა დაიწყო, სიკვდილიანობის შეჩერება პრაქტიკულად შეუძლებელი გახდება, განსაკუთრებით ბავშვებში. რაიონში არსებული სავალალო ეკოლოგიური მდგომარეობის გამო ბოლნისის რაიონში საკმაოდ იმატა ონკოლოგიურად დაავადებულ ავადმყოფთა რაოდენობამ, განსაკუთრებით ქალებში. რაიონის ბიუჯეტიდან 40,000 გამოყვეს პირდაპირ აი ბოლნისის რაიონის მოსახლეობაზე მავნე ფაქტორების ზეგავლენის შესასწავლად. ეს თანხა 2005 წლის ბიუჯეტში აისახა. ამავე დოკუმენტით 200,000 ლარი დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრისთვის გაიწერა. ბოლნისის რაიონის მოსახლეობისათვის უფასო ექოსკოპიური გამოკვლევების ჩასატარებლად. აღნიშნულ მომსახურებაზე ტენდერი იმავე წლის 15 მარტის გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში იყო გამოცხადებული. ძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის და სიმსივნეების მომატებული რაოდენობის შესახებ მოგვიანებით განცხადება ბოლნისის გამგებელმაც გააკეთა. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა, რომ არ დაბენზურებული ეკოლოგიურად. მაგაზე ნამდვილად არც მოფერებით, არც გადახრით ვერაფერს ვერ ვეტყვი, დაბენზურებულია უბრალოდ ბოლნისელმა ბავშვმა მდინარეში ცურვა პირდაპირ გამოაცხადებ, არ იცის, წყალში ცურვა არ იცის. იმიტომ რომ მდინარე ფაქტიურად ერთი აქვს, იმაში რომ გაცურავს, იქ ბაღაღებს არ ცურავს, რომ ბავშვმა როგორ უნდა იცურავს. ბუნებრივია ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ მას როგორც ჩანს შეექმნა გარკვეული პრობლემები და უკვე სულამდენიმე დღეში გააკეთა ხელახალი კომენტარი, ანუ უარყო ყველაფერი, რაზეც საუბრობდა. რეზო გეთიაშვილმა, რომელიც ამ დროს კვირის პალიტრის ჟურნალისტი იყო, საგაზეთო ინტერვიუში გიორგი არევაძეს საკუთარი სიტყვების უარყოფის მიზეზი ჰკითხა. ამას იმიტომ ხომ არ ამბობთ, რომ თქვენი განცხადების გამო მკაცრად გაგაფრთხილეს? არა, არავის გაუფრთხილები ვარ, მხოლოდ მისაყვედურეს. ამის პარალელურად არასამთავრობო ორგანიზაციები დავით ტატიშვილის სახელობის კლინიკის მიერ ჩატარებული შემოწმების შედეგების მოპოვებას ცდილობდნენ. ოფიციალური დასკვნა ჩვენ ვერც გამგეობიდან და ვერც ტატიშვილის კლინიკიდან ვერ მივიღეთ. ერთი მეორეს მიგვითითებდნენ, არა იმან მოქცეს, არა იმან მოქცეს. საბოლოო ჯამში არაოფიციალური დასკვნა მოვიპოვეთ ყოველგვარი ხელმოწერის და ბეჭდის გარეშე. როგორც გამოკვლევები აჩვენებს, განსაკუთრებული ცვლილებები აღინიშნება ფარისებრი და სარძევე ჯირკვლის დაავადებების მხრივ. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიათა მაქსიმუმი მოდიოდა დაბა კაზრეთში, რაც ჩვენი აზრით გარემო ფაქტორების მდგომარეობითაა გამოწვეული. ხელმოუწერელი დოკუმენტის ბოლოში კლინიკის მაშინდელი აღმასრულებელი დირექტორის სახელი და გვარი წერია: ნუგზარ ბოლქვაძე. მან კლინიკაში მუშაობა აღნიშნული შემოწმების შემდეგ მალევე შეწყვიტა. დავით ტატიშვილის კლინიკაში შემოწმების შედეგად ღია საუბარი 5 წლის შემდეგაც არ სურთ.
დაცხადებენ, რომ კვლევის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. თქვენმა კლინიკამ 2005 წელს პოლნისის რეგიონში ჩაატარა. ის არის. ეგ მაგაში მესაც და მონაცემებში. ნუგზარ ბოლქვაძის მიერ შემოწმების შესახებ გაკეთებულ კომენტარს ჩვენ სატელევიზიო არქივში მივაგენით. ეხოსკოპია ჩაუტარდა 1712 პაციენტს და 706 ქალბატონი იქნა გამოკვლეული ძუძუს პათოლოგიებზე. აქედან აღმოჩნდა ფარისებური ჯირკვლის სხვადასხვა ხასიათის დაზიანება 327 შემთხვევაში და რაც შეეხება სარძევე ჯირკვალს 253 შემთხვევაში. ანუ პროცენტულად რომ გადაენგარიშოთ, ეს 36% გამოკვლეული ქალბატონებისას აღინიშნებოდა სარძევე ჯირკვლის საკმაოდ სერიოზული დაზიანება. ჩვენ მოვიპოვეთ მტკიცებულება იმისა, რომ დაავადებების მხრივ რეგიონში არსებული მძიმე ვითარების დამალვას ხელისუფლება ცდილობს. მტკიცებულება ეს წერილია, რომელიც ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ნოდარ საბიაშვილმა სხვადასხვა უწყებებს გაუგზავნა, მათ შორის კლინიკებს. რაიონის ინტერესებიდან გამომდინარე, მოგმართავთ თხოვნით თქვენს ხელთ არსებული საჯარო ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა მიაწოდოთ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს. მოხდა საკრებულო საზოგადოებასთან ურთიერთობისა და საინფორმაციო ანალიტიკური განყოფილებასთან შეთანხმებით. ჩვენ ინფორმაციის გამცემი ორგანიზაცია და ინფორმაციის გამცემი პიროვნება ყავს, ვთქვათ, საკრებულოში, მუნიციპალიტეტში, რომელსაც ევალება საჯარო ინფორმაციის გაცემა. Ну, а შეიძლება საჯარო ინფორმაცია ნებისმიერ თანამშრომელმა გაცეს, ნებისმიერ მთხოვნილს, ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენ კლინიკას მიმართეთ და ზუსტად საჯარო ინფორმაცია. ხო და თავი შეიკავონ საჯარო ინფორმაციის გაცემაზე იმ კლინიკებმა, ბოლნისის მუნიციპალიტეტის სახელით. მე ეს მიმართე. ხო, მქონდა მაგის უფლება. თუმცა ამ წერილში არსადარ არის მითითებული ის, რომ კლინიკას ბოლნისის მუნიციპალიტეტის სახელით ეკრძალებოდა ინფორმაციის გაცემა, რასაც ასე დაჟინებით გვიხსნიდა საკრებულოს თავმჯდომარე. ანუ კლინიკა ალბათ იმ ინფორმაციას გაცემდა, რაც მას მოეპოვება და მუნიციპალიტეტის ინფორმაციას აშკარად რაღაც კლინიკა ვერ გაცემდა და ანუ დამაინტერესდა, რატომ გაუგზავნეთ ეს წერილი. თქვენს ხელთ არსებული საჯარო ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა მიაწოდოთ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს. ხო, კლინიკის ხელთ არსებული ინფორმაცია, უბრალოდ საიდან მოიპოვეს ინფორმაცია? მოგვიანებით ბოლნისის საკრებულოს თავმჯდომარემ წერილის ასლის მოძიება საკრებულოს კანცელარიაში ითხოვა. საკრებულოს თავმჯდომარე გვარწმუნებდა, რომ აღნიშნული წერილი კლინიკებისათვის საერთოდ არ გაუგზავნია. საკრებულოს თავმჯდომარეს მისი პრესამსახურის მიერ მოტანილი წერილის ჩვენთვის მოცემა ვთხოვეთ. რასაც საკრებულოს თავმჯდომარე ასე გულმოდგინედ უარყოფდა, სწორედ ის წერია მის მიერ მოცემულ წერილში. ადრესატები კლინიკები არიან და საკრებულოს თავმჯდომარემ წერილი 6 სამედიცინო დაწესებულების დირექტორს გაუგზავნა. შეპესე პროფდეს განყოფილების უფროსი მამარდაშვილი, რაისა ავადმყოფოს დირექტორი გვიდიანი, რაი პოლიკლინიკის დირექტორი ლარცულიანი, ბავშთა პოლიკლინიკის დირექტორი დევნოზაშვილი, სამშობიარო სახლის დირექტორი ჩხეტიანი, დიაგნოსტიკა ორასის დირექტორი ნებიერიძე. ეს წერილი პირდაპირ ადასტურებს იმას, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ამეტებს თავისუფლება მოსილებას, ანუ იმ გადაწყვეტილებებს იღებს, რაც მის კომპეტენციაში არ შედის. აი ეს არის თანამედროვე მეთოდების ზეწოლის განხორციელებაში. და ეს არის კანონმდებლობის მოთხოვნების დარღვევა, უფლებამოსილების გადამეტება. ეხლა თუ ავიღებთ ჩვენს კონსტიტუციას, ჩვენს კანონს ჯანმრთელობის შესახებ, იქ აშკარად არის მითითებული, რომ ადამიანს აქვს უფლება ცხოვრობდეს და მუშაობდეს ჯანსაღ გარემოში და აგრეთვე ადამიანებს აქვს უფლება იცოდნენ ინფორმაცია ეკოლოგიური მდგომარეობის შესახებ. ეკონომიკის და გარემოსდაცვის სამინისტროები კი არ ამოწმებენ რამდენად ასრულებს მადნეულის საკუთარ თავზე აღებულ ვალდებულებებს. ორი სანაყარო, ერთი სანაყარო. ამასთან დაკავშირებით ექსპერტებს საკუთარი მოსაზრებები აქვთ. მადნეული აფინანსებს უამრავ პროგრამას, უამრავ ღონისძიებას, საარჩევნო კომპანიებს და რა ვიცი, ათასგვარ კიდე სხვას და კონცერტებს და მესამე რაღაც კვლევებს და ყველაფერს.
შესაბამისად ხშირად რაღაცებზე მე ესე ვფიქრობ ხელისუფლება ესე მკაცრად არ სწხოს როგორც უნდა სწხოს მართლაც რატომ სარგებლობს მადნეული ხელისუფლების კეთილგანწყობით საწარმო ხშირად სხვადასხვა ღონისძიებების სპონსორია მაგალითად მადნეულმა დააფინანსა თბილისის მე-12 საერთაშორისო ჯაზ ფესტივალი Georgian Fashion Week რიყეზე გამართული მშვიდობის კონცერტი ბრაიან ადამსის მონაწილეობით მადნეული საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისა და ეროვნული ნაკრების გენერალური სპონსორიცაა. სოციალურ ქსელებში და YouTube-ზე უკვე გამოჩნდა ჰოლივუდელი რეჟისორის რენი ჰარლინის საქართველო-რუსეთის ომის შესახებ გადაღებული ფილმის ოფიციალური ანონსი, ეგრეთ წოდებული ტრეილერი. პროექტის სავარაუდო ბიუჯეტად ფილმის ერთ-ერთი თანაპროდიუსერი გიორგი რამიშვილი 30-40 მილიონ ამერიკულ დოლარს ასახელებდა. ფილმის სპონსორად კი კომპანია Gold Invest-ი სახელდებოდა. ეს კომპანია შეპესე თბილისის საიუველირო ქარხნის და ოქროლუბის მაღაზიათა ქსელის ზარაფხანას მფლობელია. თუმცა კონკრეტულად რა კომპანიაა ეს, ამის შესახებ ინფორმაცია ქართულ მედიაში არ ვრცელდებოდა. საჯარო რეესტრიდან ამოღებული დოკუმენტაციის მიხედვით აღნიშნული კომპანიის 100%-იანი მეწილე ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატი და პარლამენტარი კობენა ყოფია. ასეთი ინფორმაცია გავრცელდა, რომ ეს რენი ჰარლინის ფილმი საქართველოს რუსეთის ომზე თქვენი დაფინანსებული და ეს თქვენ ახლა რა არის ეს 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 რა თქვენ დაფინანსებული ეს არის ფილმი ეს არის პროექტი დიახ ასე ჩემი დაფინანსებული თქვენ დაიწყეთ იმისი რა ქვია მაგას ეკოლოგიის ახლა გადახვედით ფილმზე თქვენ რა კიდე მეორე ფილმს აკეთეთ იცოდეთ თქვენ რეჟისორებს აკეთეთ კონსტრუქციებს და გაიკეთეთ ყველგან რა უბრალოდ რომ ნუ მოატყვეთ მოსახლეობას საბოლოოდ მადნეულის ყოფილმა დირექტორმა იმ კითხვას გასცა პასუხი, რომელიც ქართულ მედიას ერთ წელზე მეტი ხანია აინტერესებს. რათან ხებით გადაიხის ეს მაღალბიუჯეტიანი ფილმი? Gold Invest იყიდა ფულს, მაგრამ Gold Invest როგორც ასეთი ეს არის კომპანია, რომელიც ოპერირებს ბაზარზე და რომელიც მოიზიდა თანხები, თანხებია სხვადასხვა წყაროებიდან მოზიდული, მაგრამ ძირითადად ეს არის სხვადასხვა ბანკები. ბანკებიდან ჩვეულებრივად პროექტი დგება, ვიხდით საპროცენტო განაკვეთს, ბატონო, რომ გაიყიდება ეს ფილმი, ასე ვთქვათ, დაუბრუნდეთ ბანკს თავის ასე ვთქვათ, თანხას თავის პროცენტებით ყველაფერი და ვარაუდობთ, რომ რაღაც მოგებასაც მივიღებთ. კობანაყოფია 2010 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მიხეილ სააკაშვილმა ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით დააჯილდოვა. კობანაყოფია პატრიოტიზმისთვის და ახალი სტანდარტების დანერგვისთვის ქართულ ბიზნესში. ბოლნისის დაბინძურებული მდინარე და ჰაერი მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისათვის არ არის საშიში. ბოლნისის რაიონში მოყვანილი ბოსტნეული და ხილი საქართველოს სხვადასხვა ქალაქების ბაზრებში იყიდება. Где продаю эти свои урожаи? Это мы здесь продаю. Машина идёт сюда. Мы здесь продаю, а не Тбилиси. И Кутаиси или кто-то, я точно я знаю, Тбилиси нафтулух есть базар. Вот там продают они. Что они покупают? Какой продукт? Лобья. Сейчас только лобья. А потом картошка. И когда помидор много был, помидор тоже продается. И они часто приезжают, чтобы покупать? Каждый день, да. Вода какая идет обычно? Ну, плохо, грязный. Грязный, рыжий цвет. Как масло, ну. Тбилисис нафтлугис абитумо базарში ბოლნისის პროდუქცია მართლაც იყიდება. კიტრი, картофели, помидоры აქ ტონობითაა. ვაჭრობა ღამემ მიმდინარეობს. Оптом больше покупают или по килограммам? Оптом больше покупают, 7 по килограмм. А магазины закупают? Магазин тоже берут, на павильон тоже берут. А вы конкретно откуда? Мы из больницы. Вы же что-нибудь продали уже? Ну, 2 мешка только картошка продала, помидор пока нет. А вы откуда приехали? Из больницы. Вы сегодня что-нибудь продали? Всего один мешок пока продал. Оптом взяли? Да. А вы откуда? Из больницы. Германელი და ქართველი მეცნიერების ერთობლივ კვლევაში მითითებულია. ნიადაგის დაცვის გერმანული კანონმდებლობის მიხედვით მიწისარგებლობის შეზღუდვა უნდა შეეხოს შესწავლილი საკარმი და მონაკვეთების 30% და ვენახების 50%-ზე მეც. მაშასადამე კადმიუმის საკვებ ჯაჭვში გადასვლის რისკი დამტკიცებულია. ის ეხება არა მხოლოდ ადგილობრივ მოსახლეობას, არამედ ადამიანებს ქალაქებში და მათ შორის თბილისში, სადაც მაშავერას ხეობის მოსავალი ბაზრებში იყიდება.
რამდენ სოფელს ამარაგებს? აუ, თელბოლნისის რაიონში, აი ამ ხარესკენ, მდინარე მაშავერეს მარჯვენა მხარესკენ, რაც კი სავარგულები არის, ესე იგი ამიწყება ამ წყლით. დადგება დრო, ალბათ ამას დრო ჭირდება, რომ არავის აღარ დაებადება ეს შეკითხვა, რომ მდინარე დაბინძურებულია. ალბათ დადგება მაგის დროც. ამ ინდრებში მოყვანილი პროდუქტი მოსახლეობამ უკვე გაყიდა თბილისისა და საქართველოს სხვა ქალაქის ბაზრებში. მავნე ნივთიერებების შემცველი ტონობით პროდუქტიდან რა რაოდენობა მოხვდა წელს თქვენს ოჯახში, ვერავინ გეტყვით. მომავალი გაზაფხულიდან კი ახალი მოსავალი აქ და შესაბამისად მთელ საქართველოში ისევ გამოჩნდება.